კოლეგებო, გთხოვთ თავი შეიკავოთ. მოგვიწყეს კლოუნადა ოპოზიციის წარმომადგენლებმა, კონკრეტულმა წარმომადგენელმა. დროს არ ეხება, მაგრამ ამ დარბაზში მე ვხედავ რამდენიმე დიახაც კრიმინალს, ჩვეულებრივ კრიმინალს. ბატონი კობახიძე ერთი და ბატონი ენზო კოიანი. და ბატონო ნიკა, კრიმინალი მოიკითხეთ თქვენსკენ. პირდაპირ გაგებით. პირდაპირ გაგებით. დამშვიდით, ქალბატონი იპაინე. მე ხა შეგნებულად არ ვერევი და არ ვერთვები ამ დისკუსიაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დამშვიდით რა, დამშვიდით, მიხედეთ თქვენ თავს, თქვენ და სააკაშვილიც ერთი და იგივე ხართ სხვათა შორის. ხმა ჩაიკმიდე ეხლა. გაჩუმდი და იჯექი მშვიდად. მანდატურს ხო ჩაერევს? ამ კლოუნადით შეხვდა ბატონი ნიკა მელია ნაცმოძრაობის წარე დამარცხებას, ასე ჩვენ გვპირდებოდებით. კოლეგებო, გთხოვთ დამშვიდეთ. არაფერი არ ხდება კოლეგებო, ნაცმოძრაობა ვერ ეგუება მარცხს, მწარე მარცხს, რომელსაც დავპირდით. ასეთია დამარცხებული ნაცმოძრაობის სახე.